Titmis 6-liani pauzis shemdeg sasamartlo darbazebshi gadamghebi kamerebi brundeba foto, audio da video gadageba 2013 წლის 1-ელი მარტიდან აღდგება. Შესაბამისი ცვლილება საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში უკვე შევიდა. Ახალი ნორმის თანახმად სასამართლოს ხდომის ფოტო გადაღება და ვიდეო ჩაწერა მასობრივი ინფორმაციის საშუალებებს დასაბუთებული მოთხოვნის საფუძველზე შეეძლებათ. Რას ითვალისწინებს საეკონომიკო ცვლილება და როგორი შეფასება მოხდა იუსტიციის სამინისტროს მიერ ინიცირებულ პროექტს მიშა ფეიქრიშვილი მოგითხრობთ. Ნახატებიდან კვლავ ვიდეოკადრებამდე თითქმის 6-წლიანი პაუზის შემდეგ სასამართლო დარბაზებში ვიდეოკამერები ბრუნდება. საზოგადოებას ახალ საქმეებზე სასამართლო პროცესების ამსახველი კადრების ნახვა 1-ელი მარტიდან შეეძლება. შესაბამისი ცვლილებები კანონმდებლობაში უკვე შევიდა. Ახალი რეგულაციით სასამართლოში შესულ პირებს პირად ნივთებსაც აღარ ჩამოართმევენ, მათ შორის მობილურ ტელეფონებს, კომპიუტერს, ფოტო და აუდიო ჩამწერ საშუალებებს. Მე ძალიან მინდა რომ თქვენ მედიას ქონდეთ სასამართლოში ყოფნის უფლება და პროცესების გაშუქების უფლება. Ცვლილებების თანახმად საზოგადოებრივ მაუწყებელს უფლება ენიჭება შეუზღუდავად განახორციელოს სასამართლო პროცესის ფოტო გადაღება, ასევე ვიდეო, აუდიო ჩაწერა და ეთერში გადაცემა. Მაუწყებელი ვალდებულია რომ ჩანაწერები სხვა მედია საშუალებებსაც გადასცეს. Თუ საზოგადოებრივი მაუწყებელი უარს იტყვის სასამართლო პროცესის გადაღებაზე და პირდაპირ ეთერში სხდომის გადაცემაზე, ასეთი უფლებამოსილებით სარგებლობა სხვა მედია საშუალებას წილისხლის საფუძველზე შეეძლება. Și შემთხვევაში მაყურებელს უწევს უბრალოდ ენდოს იმ მედიის წარმომადგენელთა მონაყოლს, რომლებიც მუშაობენ სასამართლოს დახურულ დარბაზებში და ისინი უჯერებენ ან არ უჯერებენ ჩვენს მონაყოლს, იგივე მოწმეების ჩვენებებთან დაკავშირებით. Არის ძალიან ბევრი საქმე, რომელზეც არის ძალიან დიდი ინტერესი საზოგადოების და კარგია თუ ამის კადრი გვექნება ჟურნალისტებს. Თუმცა ბევრი კამერის შეშვებაც არის ცალკე პრობლემა, იმიტომ რომ ხელი არ შეეშალოს. Ალბათ უნდა დარეგულირდეს ეს ისე, რომ თქვა ერთი კამერა შევიდეს, მერე გავრცელდეს კადრები და ასე შემდეგ მესე. Საკანონმდებლო ცვლილებებს იურისტები და უფლებადამცველები ეხმაურებიან. Ნაწილი ეჭობს, რომ აუდიო და ვიდეო გადაღება პოლიტიკოსებმა შესაძლოა ქულების ჩასაწერად გამოიყენონ. Ნაწილი კი სასამართლო სისტემის მეტ გამჭვირვალობაზე საუბრობს. Ასე ვთქვათ, მთავარი მიზეზი, რატომაც აიგზავნა თავის დროზე სასამართლოში გადაღება, ეს იყო პოლიტიკოსების მიერ სასამართლო პროცესების შოუდ გადაქცევის მცდელობები. Ამის მაგალითები ჩვენ არაერთხელ ვიხილეთ, რომ სკამზე ამდგარი პოლიტიკოსები ყვიროდნენ დარბაზში. Მე ვიცოდი, რომ კამერები არ იყოს მიქცეული დარბაზისკენ. ჩვენ რომ ცხოვრობდეთ განვითარებულ ქვეყანაში, სადაც სასამართლოს დამოუკიდებლობის ხარისხი არის ძალიან მაღალი, სხვადასხვა პროცესების მოსმენების ინტერესი საზოგადოების ქვეყნებში შესაბამისად უფრო ნაკლებია, ვინაიდან სასამართლო ისედაც დამოუკიდებლობის ძალიან მაღალ ხარისხზე არის საყვანილი. Სასამართლოში ფოტო-ვიდეო გადაღება 2007 წელს აიკრძალა, როდესაც სანდრო გირგვლიანის მკვლელობის გამო დაკავებულთა სასამართლო პროცესები აქტიურად შუქდებოდა. განსასჯელები შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნები იყვნენ, დასაკითხთა შორის კი მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირები. მაშინ სკანდალი მოხვა კადრებს, სადაც კარგად ჩანს, როგორ გადასცემს პროკურორი ბრალდებულს მობილურ ტელეფონს. Ai rătăm sau grobs, bătoni procurori, ce-am tu-i zdaut gândești să-i mobiluri telefonii?